კიდევ ერთხელ დილამშვიდობისა და როგორც უკვე ხედავთ ქალბატონ ლეილასთან ერთად ვართ დილამშვიდობისა ქალბატონ. როგორ ძანდებით? კარგად, დიდი მადლობა თქვენ. ძალიან დიდი მადლობა, კარგად. რაღაც ესე აქტიურად ხართ უკვე დილიდან და მე მგონი არ გამოგვივიდა თქვენი გაღვიძება. არა, ნამდვილად, იმიტომ რომ უკვე მზადყოფნეთ და სამსახურისთვის მზადდავართ. ეხლა წამოძადით, მოგიყვებით, რას ვაკეთებთ ხოლმე. ძალიან საინტერესოა. შეიძლება ჩემთან აქ. მე მგონი ყველა ქალის ოცნება გაქვთ ახთენილი. ძამბერს ფიქრობდი როგორია გამიკეთებინა ხოლმე და ყველაფერი ჩანს. ანუ იცი რაღაც მომენტში არ გჭირდება ამდენი ფიქრი. საყვარელი დიზაინერები თუ ყავთ ან ბრენდის ასოცმასთან მიჭერთ უპირატესობას. კი, ბევრი რა თქმა უნდა. და უფრო მეტი რომელი მაქვს? ხბერ ვიტყვი რომ რაღაცა კონკრეტულად ერთ დიზაინერს მიყვები, ისე რაც მომეწონა იმას ვისვე. ფაქტობრივად შეიძლება ზარაშიც მეტი და ფანტასტიკური დასასმელი და ჩაიცვა და ეს პრობლემა ნამდვილად არ არის. აი ქართველი დიზაინერებიც მოგწონთ როგორც მივხვდი. აკან ანიტაშვილის ფეხსაცმელი ვიცანი. ეს ოთახი თქვენი დიზაინით არის გაკეთებული თუ თქვენ ჩარევით? აი რა თქმა უნდა ერთობლივად მარა დიზაინერმა გააკეთეს ყველაფერი და ვიტრობა ხო ამას ფეხს არ ვაბიჯებ, არ ამდენ ვაბიჯებ, ეს არის ჩემი ნამუშევარი. ეს როგორ გააკეთეთ რა? მოგსოვეთ ხელი? აი საოცრება. ჰობი არის თქვენი თუ? იყო. ეხლა ვეღარ იცით თქვენ რაც მაქსიმუმი. რავი აქსესუარი ხომ არა გაქვთ ესეთ რასა ვის გარშეც ახლა არასდროს არ გადიხართ? აი ამ ბრასლეტის გარშე აკავწება რეტრო ძალიან ისეთი საჩუქარია და ესე თქვა ამის გარშე ახლა ვწდილობ თუ არ გაქვთ. შემდეგ აქედან ესე იგი დილით რო ვიყვიძე. ისე გადავწყვიტე. სატრენაჟორო დარბაზი არ ამაქვს. და დილით რო ვიყვიძე, ანუ მაკიაჟის გარეშე, კბილებსაც არ ვიხდო, პირდაპირ ვიცნობ. ზოგადად ელასტიკებზე ვიზვარ, აი მოთავში და ვიცხებ სილებს. ამ სილამაზეს უყურებ მომდებოს თავ და 1-40 წუთი, ესე ვთქვათ, ჩემ თავზე ვმუშაო. ეს არის ოლიმპიო მედალი, 92 ბრინჯაო, ბრინჯაოს მედალი, რომელსაც, რა თქმა უნდა, აქ არის, ეს მე ვარ. ი განსაკუთრებულად რომელი ჩემპიონატი ყოფილა თქვენთვის ყველაზე დასამახსოვრებელი? ეს არის ბოლო 95 წელი ტასმანიის ბოლო ტურნირი და ბოლო ტურნირი მოვიგე და ფაქტიურად ერთ თვეში ჩემი კარიერა დამთავრდა. Layla had a set point using a two-handed backhand from Lisi. აი მე ეს რა არის? ესეც ესეთი ჯილდოა. ეს მონეტები. აი რამდენია? წლების განმავლობაში ეს შეგროვილი და ეს ყრიდი. ხელი ცხოვრება დაუკავშირეთ ამ ჩოპოს, არ გაგიჭირდათ რაღაც თავის დანებება თუ რაღაც გამომშვიდობა ამ სპორტთან? არა, ნუ რა თქმა უნდა, ეხლა დღევანდელი თვით გადასახედიდან რა თქმა უნდა, როცა რაღაც აქმიანობას ეწევი და ის გამართლებს, ის ყველაფერი ის რაც ქტკიოდა, ის რაც არ ქონდა და სხვა ფაქტებს ქონდა სიტყვაზე, რა თქმა უნდა, ის უკვე გადადის მეორე პლანზე, იმიტომ რომ შენ დღესაც ისრომე, ის გაგიმართვა, ის შეძელის გააკეთე და თქვენ რა თქმა უნდა ამ გამოყოფ, რომ ჩემ ცხოვრებაში რაღაცა პატარა კვალი დავტოვე ჩოუბურჯი, ესე თქვა. ნუ რა თქმა უნდა, იყო ცხოვრებაში ძალიან ბევრი პერიოდი, როცა ხარ პატარა ყველა. ნახეთ ამ უბანში გავიზარდე. ეს ისე ბავშვები თამაშობენ, ერთობლივად ვარჯიშობენ, წავიდე იყო აქ ხეხილი გადაჩეხილი და მამამ კორტი გამიკეთა. ანუ ძალიან ბევრს ესე თქვა 6-8 საათი ფეხში შრომობდი და ნუ რა თქმა უნდა, ის თქვა მინდა რომ მიზანი იყო, ძალიან დიდი მიზანი. აი, ეხლა ვარ უკვე ესე თქვა ზატკოფნაში და მივდივართ ყავას. დიდი თავზეა ყავას მივეთნა. ამით ქალბატონ ლეილას ხიდილ არ დასრულებულა, ჩვენ ცოტა ხანში აუცილებლად დაგიბრუნდებით და ნახავთ როგორ გრძელდება მისი დილა.